Საომშვიდობის საქმის კურსი განაგრძობს თქვენს პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება, გუყურებთ ტელეპიროზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის, ჰერეთის და ციტრუსის საშუალებით შესაბამისად 93-ზე და 5-ზე, 102-სა და 8-ზე, 97-სა და 3-ზე. საბიუჯეტო კომიტეტმა თამბაქოს კონტროლის შესახებ განხორციელებებს პირველი მოსმენით მხარი დაუჭირა. კომიტეტი კანონპროექტის მიხედვით თუ აქამდე თუთუნი იმპორტისაც არ იბეგრებოდა, ახალი რედაქციით კილოგრამზე აქციზის გადასახადი 60 ლარით განისაზღვრება. ამასთან კანონპროექტს ემატება განმარტება თამბაქოს ახალი ნაწარმი, როგორიც მაგალითად აიქოსი. კანონპროექტის ავტორი ამბობს, რომ კანონპროექტის დამტკიცება ხელს შეუწყობს ერთის მხრივ ქვეყანაში აიქოსის ლეგალურად შემოსვლას და მეორე მხრივ მოქცევას მას თამბაქოს შესახებ კანონის კონტროლის ქვეშ. კანონპროექტის მიღების შემთხვევაში სახელმწიფო ბიუჯეტი ჯამურად 30-40 მილიონი ლარის საგადასახადო შემოსავალს მიიღებს, რაც მიიღება თამბაქოს ახალი ნაწარმისა და შესაბამისი მოწყობილობების იმპორტის და რეალიზაციის შედეგად გადახდილი აქციზის, ადვალური და დამატებითი ღირებულების გადასახადის სახით, იმ დაშვებით, რომ დღეისათვის ქვეყანაში თამბაქოს ახალი ნაწარმის 15,000-მდე მომხმარებელია. შემოგვაქვს რეგულაციები, სადაც ისეთი ტიპის ნაწარმი, რაც არ ხვდება თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონის რეგულაციებში, აუცილებლად მოექცეს და არ იყოს ერთგვარი კონტრაბანდა, მაგალითად აიქოსთან დაკავშირებით, მაგალითად იგივე თუთუნთან დაკავშირებით, რომელიც სამწუხაროდ გახდა უფრო ხელმისაწვდომი, ვიდრე თქვათ ამ შემთხვევაში სხვა ტიპის თამბაქოს მოხმარება. ერთგვარად შემოდის თუთუნი და ის ვერ იბეგრება, ანუ ერთის მხრივ ბიუჯეტი კარგავს თანხებს და მეორეს მხრივ ვიმეორებ, რადგანაც ვერ იბეგრება, ბუნებრივია, მისი ღირებულება არის დაბალი და ხდება უფრო მეტად ხელმისაწვდომი. თუთუნის აქციზი იქნება მითითებულია, რომ კილოგრამზე იქნება 60 ლარი, რაც არის დღევანდელი მოცემულობით და შესაბამისად დარეგულირდება, ანუ გახდება ლეგალური. 2019 წლის მესამე კვარტალში ბიზნესის განწყობის ინდექსი გაუარესდა და 8.3 პუნქტამდე შემცირდა, რაც 18.7 პუნქტით ჩამოვარდება წინა კვარტლის მაჩვენებელს. მსგავსი დაბალი მაჩვენებელი ბოლო 4 წელია არ დაფიქსირებულა. კვლევის მიხედვით, რომელიც ICC-მ და ICT-მა ჩაატარეს, ბიზნესის განწყობის ინდექსის ყველაზე დიდი შემცირება დაფიქსირდა საცალო ვაჭრობის, საფინანსო და მშენებლობის სექტორებში. კვლევაში მონაწილეობა 159 კომპანია მიიღო. კითხვაზე, როგორ შეიცვალა თქვენი კომპანიის ბიზნეს საქმიანობა ბოლო 3 თვის განმავლობაში, გამოკითხული კომპანიებისა 18% აცხადებს, რომ სიტუაცია გაუარესდა, 38% ასევე სიტუაცია უცვლელია, ხოლო 24% ამბობს, რომ გაუმჯობესდა. რაც შეეხება სამომავლო მოლოდინებს, გამოკითხული კომპანიების 20% ელის, რომ მომდევნო 3 თვეში მდგომარეობა გაუარესდება, 42% ცვლილებას არ ელის, ხოლო 38% მიიჩნევს, რომ სიტუაცია გაუმჯობესდება. ამასთან გამოკითხული კომპანიების 34% მომდევნო 3 თვეში ფასების მატებას პროგნოზირებს, 48% თვლის, რომ ფასები არსებულ ნიშნულზე შენარჩუნდება, ხოლო 12% კი კლებას ელოდება. როგორ აღმოჩინა ხასაშვილის უწყებამ TBC ბანკის დამფუძნებლების მომუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის მიერ 11 წლის წინანდელ ტრანზაქციაზე დარღვევები. ფინანსური მონიტორინგის სამსახურის ხელმძღვანელი ვალერიან ხასაშვილი ამ შეკითხვას არ პასუხობს. ხასაშვილი დღეს საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხტომაზე იმყოფებოდა, სადაც კონკრეტული საკანონმდებლო ცვლილებები წარადგინა, რის შემდეგაც მან ჟურნალისტების კითხვებს სხვა თემებზე არ უპასუხა და აღნიშნა, რომ ეს დღევანდელ საკითხს არ ეხება. მან ასევე არ უპასუხა შეკითხვას, რატომ მოითხოვა ხაზარაძის ჯაფარიძის ანგარიშების დაყადაღება. 2018 წელს სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა 33 ანგარიში გაუგზავნა სამართალდამცავ სტრუქტურებს, მათგან 26 შეეხებოდა ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს. ამის შესახებ ჟურნალისტებს გენერალურმა აუდიტორმა ირაკლი მექობიშვილმა განუცხადა. მექობიშვილის ინფორმაციით, პრაქტიკულად ყველა საკითხზე, სადაც აუდიტის სამსახურის მიერ დანაშაულის ნიშნები გამოიკეთა, აღზრდილია სიცხლის სამართლის საქმეები და მიმდინარეობს გამოძიება. ინფორმაციისთვის აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელმა დეპუტატებს დღეს 2018 წლის ანგარიში გააცნო. მექობიშვილის განცხადებით, შარშან 90 ანგარიში გამოქვეყნდა, რაც ისტორიულად მაღალი მაჩვენებელია. ჯამურმა დარღვევებმა შეადგინა 66 მილიონი ლარი, რაც 3 ძირითადი მიმართულებით, ასე ვთქვათ, ეს ნაკლოვანეები დაფიქსირდა. ეს იყო შესყიდვების მიმართულება, აქტივების და ბიუჯეტური სახსრების მართვა. ასევე მინდა ცალკე აღვნიშნო ჩვენი საქმიანობა, რომელიც წარმართეთ ეფექტიანობის აუდიტის კუთხით. თქვენ იცით, რომ ახალი მენეჯმენტის არჩევის შედეგად შესაბამისად ჩვენ განსაზღვრეთ ჩვენი განვითარების სტრატეგია და ეფექტიანობის აუდიტი არის პრიორიტეტული მიმართულება ჩვენი სამსახურისთვის. გავზარდეთ 33%-ით ეფექტიანობის აუდიტების რაოდენობა.
და ასევე ფოკუსირება გავაკეთეთ IT აუდიტზე. რეკომენდაციების შესრულების ნაწილშიც მინდა რამოდენიმე სიტყვით თქვა, რომ იცით რომ რეკომენდაციების არის ძირითადი პროდუქტი ჩვენი საქმიანობის, აქაც პროაქტიული მუშაობის შედეგად, მათ შორის ძალიან კონსტრუქციული კომუნიკაციის შედეგად პარლამენტთან ჩვენ შევძელით რომ რეკომენდაციების მაჩვენებელი გაიზარდა 53%-დან 60%-მდე. ეკონომიკის სამდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავმა ამერიკის შეერთებულ შტატებში სამუშაო ვიზიტის ფარგლებში პირველი შეხვედრა ქალაქ ჩიკაგოში ამერიკული ავიაკომპანიის United Airlines-ის ოფისში გამართა. შეხვედრაზე ქართულმა მხარემ წარმოადგინა დეტალური პრეზენტაცია საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის პირდაპირი ავიამიმოსვლის დაწყების მიზანშეწონილობის შესახებ. აღინიშნა, რომ პირდაპირი ავიარეისები კომერციულად აუცილებლად იქნება მომგებიანი, რადგან საქართველოს რეგიონის ლოგისტიკური ჰაბია და მისი ეს ფუნქცია ქვეყნის ხელისუფლების მიერ მხარდაჭერილი პროექტების შედეგად კიდევ უფრო გაიზრდება. კახეთში ყურძენის აწარმოებს 2000-მა მევენახემ ჩააბარა. 12 სექტემბრის მონაცემებით კახეთის რეგიონში 23,000 ტონა ყურძენია გადამუშავებული, მათ შორის 10,700 ტონა რქაწითელი, 5,700 ტონა საფერავი და 2,400 ტონა კახური მწვანე, ხოლო დანარჩენი სხვადასხვა ჯიშის ყურძენია. ამის შესახებ IPN ღვინის ეროვნულ სააგენტოდან აცნობეს. ამ ეტაპზე ყველაზე დიდი რაოდენობით ყურძენი გადამუშავებულია სიღნაღის მუნიციპალიტეტში 7,000 ტონამდე, სადაც დედოფლის წყაროსთან ერთად ტრადიციულად იწყება კახეთში ყურძნის კრება. აგვისტოში საქართველოს აეროპორტებში მგზავრთა ნაკადით 11%-ით შემცირდა. 2019 წლის პირველ ნახევარში საქართველოში მოქმედი ავიაკომპანიები 2,449,268 მგზავრს მოემსახურნენ. სამოქალაქო ავიაციის აგენტოს მონაცემებით, ნახევარი წლის შედეგებით საქართველოს ავიაციო ბაზარზე პირველ ადგილზე უნგრულმა ვიზიარმა დაიკავა და გადაინაცვლა, რომელიც ფრენებს ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან ახორციელებს. ავიაკომპანია წლის პირველ ნახევარში 348,850 მგზავრს მოემსახურა, რითიც ბაზრის 14% უჭირავს. საქართველოს საბანკო ასოციაციის პრეზიდენტი ალექსანდრე ძნელაძე იმედოვნებს, რომ ეროვნული ბანკის მიერ მონეტარული პოლიტიკის 0.5% პუნქტით გამკაცრება ლარის გაცვლით კურსზე დადებით გავლენას მოახდენს, თუმცა ამასთანავე ძნელაძე ამბობს, რომ თავად საბანკო სექტორისთვის რეფინანსირების განაკვეთის ზრდა დადებით ფაქტორს არ წარმოადგენს. აღნიშნულ გამკაცრებას სიხარულით, რა თქმა უნდა, ვერ შევხვდებოდით, არ არის კარგი ფაქტორი, მაგრამ მიზეზები ახსნა ეროვნულმა ბანკმა და არგუმენტაცია გააკეთა, თუ რატომ გაამკაცრა პოლიტიკა. იმედი მაქვს, რომ არ იმოქმედებს ეკონომიკური აქტივობის შენელებაზე, ამბობს ძნელაძე. მდინარე წლის აგვისტოში საქართველოს სახელმწიფო ვალის მოცულობა 157 მილიონი ლარით გაიზარდა და 20.1 მილიარდი ლარი შეადგინა. დოლარში გამოსახული საგარეო სახელმწიფო ვალი 51 მილიონი დოლარით გაიზარდა. საქართველოს საგარეო სახელმწიფო ვალის 73% საერთაშორისო ორგანიზაციებზე მოდის, მათ შორის საქართველოს ყველაზე მეტი ვალი 5.6 მილიარდი ლარი მსოფლიო ბანკის მიმართ აქვს. ქვეყნების მიხედვით საქართველოს ყველაზე მეტი ვალი 914 მილიონი ლარი გერმანიის მიმართ აქვს, შემდეგ მოდის საფრანგეთი 684 მილიონით. საქართველოს სახელმწიფო ვალი მთლიანი შიდა პროდუქტის მიმართ დაახლოებით 46.2%. ამ თემას ოდნავ მოგვიანებით კვლავ დაუბრუნდებით. მუშიპოს მოსალოდნელზე მეტად ზრდა. 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტში დაგეგმილზე მეტი თანხის შემოსვლა განაპირობა. 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის ექსიტის შემოსულობების გეგმა 3.2%-ით შესრულდა. შესაბამისად ბიუჯეტმა დამატებით 178 მილიონი ლარი მიიღო. საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოს 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის ექსიტის შესრულების მოკლე ანალიზი გამოაქვეყნა. ძირითად მიგნებებზე და რეკომენდაციებზე ბესო ნამჩაოდესთან ერთად ვისაუბრებთ. საღამოშტოს ბატონო ბესო, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში შესრულების მაჩვენებელი შემოსულობების ნაწილში თქვა ექსიტის გეგმა შესრულებული 103.2%-ით, გასაგებია გადასახდელების თემაშიც 98.6%-ია, მაგრამ რომ ჩავხედოთ ცალკე უწყებებს, რომელიც ყველაზე ნაკლებს ხარჯავენ და ასევე პროგრამებს, სადაც ათვისება ძალიან დაბალია, ამაზე მინდა რომ გავამახვილოთ ყურადღება. დასაწყისში შეგვიძლია ვისაუბროთ მიგნებებზე, ნაწილზე, რომელიც საერთაშორისო გამჭირვალობას აქვს ექსიტის შესრულებასთან დაკავშირებით.
დიაგნოზისამებრ, პირველ რიგში ბუნებრივია უყურებ ჩვენ მთლიანი შემოსავლების, მთლიანი ხარჯების შესრულებას. შემოსულობები იგივე ყველა სახის შემოსავალი ერთად გადაჭარბებით არის შესრულებული, დაახლოებით 102%-ით, ხარჯების შესრულების პირიქით 98%-ით არის, ანუ ჩამორჩენა არის, რო თქვა თუ რაღაც დიდი გადაცდომა არის, არ არის. წინა წლებში, წინა 6 თვეში ყოველთვის უფრო დაბალი შესრულება იყო, 98%-მდე არ ადიოდა. ამ ხრივ შეიძლება ითქვას რაღაც პროგრესი არის ხარჯის მხრივ. ხო, ასევე ამას შემდეგ იმოქმედა ვალის ზრდაზე, სახელმწიფო ბიუჯეტის ნაშთების ზრდაზე და ასე შემდეგ და თქვენ სწორად აღნიშნეთ, უფრო საინტერესოა გარკვეული უწყებების და პროგრამების მიმართულებით, რაც სურათიც გვაქვს, თქვათ. დიახ, რომელი ყველაზე ასე თქვათ ნაკლებად მხარჯავი უწყება, ვისაც შესრულების ნაწილში აქვს პრობლემები, რომელს გამოყოფდით, ანუ რომელიც ჩანს, ასე თქვათ, 6 თვის მონაცემებით. ხო, უწყებებით, როგორც მახსოვს, პატარა სამინისტროა ეს კონფლიქტების და შერიგების მიმართულებით სახელმწიფო მინისტრის აპარატი, ამ დიდი ბიუჯეტი არ აქვს, ის იყო ყველაზე დაბალი ათვისება ჰქონდა, ასევე იყო უფრო სამინისტროები არ იყო, სხვადასხვა უწყებები იყო, ომის ვეტერანთა საქმეთა რაღაცა სამსახური იყო, სხვები, მაგრამ თვითონ დიდ მხარჯავი უწყებები რო ავიღო, თქვათ, როგორც არის, თქვათ, ჯანდაცვის სამინისტრო მოკლედ რო ვთქვათ განათლების და ასე შემდეგ იქ უკვე საინტერესოა პროგრამების და პროექტების მიმართულებით. ჯამ შეიძლება ათვისების მაჩვენებელი მაღალი აქვს, მაგრამ რაღაც მიმართულებით საკმაოდ შეიძლება დაბალი ათვისება იყოს. ამ მხრივ ვთქვათ გამოირჩევა იგივე ჯანმრთელობის დაცვის და შრომის და ასე შემდეგ სამინისტრო, ასევე გამოირჩევა სოფლის მეურნეობის სამინისტრო, სადაც 5 თუ 6 პროგრამაა, სადაც 50%-ით კი არ არის ხარჯების ათვისებული, ასევეა ინფრასტრუქტურა და რეგიონალური განვითარების სამინისტროში, სადაც ზოგიერთი საინვესტიციო პროექტის ვთქვათ ძალიან დაბალი შესრულების მაჩვენებელია და ეგ ზოგადად ახასიათებს ვიცით ჩვენ წინა წლების გამოცდილებიდანაც საინვესტიციო პროექტებს, მაგრამ საინტერესოა ესეც ბოლო წლებში სულ არასდროს არ მთავრდება ჯანდაცვის მიმართულებით ისევ გადახარჯვა გაქვს. თან იქნება წელს საკმაოდ მნიშვნელოვანი გადახარჯვა. ჩვენ საკმაოდ ისეთი კი, ძალიან ოპტიმისტურად ჩავწერეთ, რომ 50 მილიონი დააკდება, თუმცა ამ კვლევის დაწერის შემდეგაც ამ 6 თვე შევისწავლეთ და უკვე მე-9 თვეა რომ უყურებ ტენდენცია, შეიძლება 80 მილიონიც კი დააკლდეს. ასევე სხვა პროგრამებსაც დააკლდება, სხვა საზოგადოებრივი ჯანდაცვის პროგრამებს და ეს სადღაც 100 მილიონ ლარზე მეტი იქნება. წარმოგიდგენიათ, 100 მილიონი ლარი არის საკმაოდ დიდი ფული. და ბოლო წლებში ბატონო, ანუ რაღაცნაირად 2018 წელს, მაგალითად 2017 წელსაც ასე იყო, რომ აკლდებოდა ამ ბიუჯეტს და შემდეგ ხდებოდა ასე თქვათ ამ თანხების ათვისება, შემდეგ ახალი ბიუჯეტის დამტკიცება და აქედან მომდინარე გასწორება, ხო? ანუ რაღაცა ბუნებრივი რაღაც მოვლენად ხო არ ჩამოყალიბდა, თქვათ, იგივე ჯანდაცვის ნაწილში ამ პროგრამაზე თანხების, ასე თქვათ, დაკლება და შემდეგ წლის ბოლოს შევსება. ხო, ეს უჩვენებს პრობლემას, რომ კიდე ვერ დაიგეგმა ისე როგორც უნდა დაიგეგმოს. ანუ 2014 წლიდან მოყოლებული ამ პროგრამაში სულ შედის ცვლილებები და ერთ-ერთი მიზანი ამ ცვლილებების არის, რომ ხარჯი გახდეს პროგნოზირებადი. რაღაც ახალი რეგულაციები შემოვიდა, ვიღაცებზე აღარ ვრცელდება ასე შემდეგ, მაგრამ ვერაკავებენ მაინც, აი ეს ვერაკავებენ. ერთ-ერთი მთავარი მიზეზი არის ფასების ზრდა და მომსახურება, სამედიცინო მომსახურება გაძვირდა და უფრო მეტი ფული სჭირდება ბიუჯეტიდან და შემდეგ წლის ბოლოს, რაც ნოემბერ-დეკემბერში შედის ცვლილებას, აკლებენ სხვა პროგრამებს გადმოვაქვთ ჯანდაცვაში ან სხვა უწყებებს აკლებენ და გარკვეული წილი ვალად გადადის მომავალი წლის და არ ვიცი რაღაც სერიოზულია გასაკეთებელი 2020 წელსაც იგივე არ მოხდეს ხო უკვე ეს ჯანდაცვისაცაც აქვს პრობლემები სადაც ათვისება არ თუ ისე მაღალია არ თუ ის მაღალი კი 10%-მდე იყო მაგალითად მედიკამენტების ნაწილში რომელიც ქრონიკული დაავადებების მკურნალობას ეხება ბატონებესო ბოლოს საუბრის ბოლოს სარეკომენდაციო ნაწილს შეიცავს თქვენი ასე თქვა ანალიზი გამოქვეყნებული რამდენი მათგანი რომ გითხრათ და დაგემშვიდობებით ხო აუცილებლად უნდა თქვა რაც აქამდე არ მithქოს იმაზე გავამახვილებ ყურადღებას ვალის ამბავი სახელმწიფო ვალი უკვე 46%-ს გადაცდა მთლიანი შიდა პროდუქტის მიმართ, როდესაც ჩვენ გვაქვს 20-20 ეს სტრატეგია, სადაც წერია 2020 წლისთვის 40%-ზე უკვე ნაკლები უნდა იყოს და უკვე 46-ია. ასევე შარშან დაამტკიცა ფინანსთა სამინისტრო სახელმწიფო ვალის მართვის სტრატეგია და ეგ ჩაიწერა 41.4%-ზე ნაკლები და ამაზეც უკვე გადაცდა და არანაირი მონახაზი რამე სურათი არ არის, როგორ დავწევ ჩვენ ამას გაისის
მისთვის დაბალ მაჩვენებელი, თორე ძალიან არის დამოკიდებული ლარის კურსზე, რადგან საგარეო ვალი ავტომატურად იზრდება ლარებში გამოხატული და მთლიანი შტაბ-კრებულთა მიმართულებით. ერთი ეს გვაქვს, რომ ამას მიაქციონ ყურადღება, ძალიან აშკარა სტრატეგია უნდა იყოს და მეორე მნიშვნელოვანი ეს რეკომენდაცია არის, რომ რაც მეორდება ხოლმე წლის ბოლოს, რომ აი ნოემბერ-დეკემბერში უფრო მეტი თანხა იხარჯება, ეგ არ მოხდეს, რომ წელსაც ნაწილობრივ ეგეთი სურათი მიდის შემოსავლებში მეტობა, ხარჯებში მაინც ჩამოსჩენა და შეიძლება მოინდომონ წლის ბოლოს ამის გასწორება და ეგ არ უნდა მოხდეს. დიდი მადლობა, ესო ნამჩევაძე იყო საქმის კურსის სტუმარი, მადლობა მას გადაცემაში ჩართვისთვის. ჩვენ ვასრულებთ გამოშვებას 22:45 დღის შემაჯამებლად ეთერში შევხვდებით ერთმანეთს. მადლობა ყურადღებისთვის, დროებით.